იყო და არა იყო რა. იყო ერთი გლეხი, რომელსაც ერთი ვირი ყავდა. ეს ვირი მრავალი წლის განმავლობაში ერთგულად ემსახურებოდა პატრონს. დაატარებდა ფქვილისა და ხორბლის მძიმე ტომრებს, მაგრამ წლებთან ერთად დაბერდა და ძალღონე გამოელია. ყოველდღე ტვირთი სულ უფრო მძიმდებოდა, ვირს კი ამდენი აღარ შეეძლო. პატრონის მრისხანე მზერა გულს უკლავდა. მას მხოლოდ ფქვილი და ხორბალი აინტერესებდა და ერთგული მსახურის დაღლილობაზე სულ არ ფიქრობდა. იმ ღამეს თივაში მწოლიარე ვირი მთვარე შესჩერებოდა. ცრემლების დიოდა და ხვდებოდა, რომ მისი ადგილი აქ აღარ იყო. დრო იყო ბედის სხვაგან ეძია. მიხვდარა, რომ ძველებურად მუშაობას ვეღარ შეძლებდა, მეორე დილას ადგა, ფერმა დატოვა და შორგზას გაუდგა. ძალა აღარ მერჩის, მაგრამ ჩემი ლამაზი ხმა ხომ ჯერ კიდევ ჩემთანაა. ბრემენში წავალ და იქ სიმღერით ვირჩენ თავსო, ფიქრობდა ვირი. მის თვალწინ ცოცხლდებოდა ოცნება. ბრემენის ხმაურიანი მოედანი, აღფრთოვანებული ხალხი და მქუხარე ტაში. ის ხედავდა თავის თავს სცენაზე, სადაც სიმღერით ყველას აბედნიერებდა. ეს იმედი კი ძალას მატებდა გრძელ და დამღლელ გზაზე. ბევრი იარა თუ ცოტა, უცებ შუა გზაზე მწოლიარე მეძებარი ძაღლი დაინახა. ასე უღონოდ რატომ დაწოლილ ხარ, მეგობარო? კითხა ვირმა. მეძებარი ძაღლი ვარ, მაგრამ დავბერდი და სირბილე აღარ შემიძლია. პატრონს ნადირობაში ვეღარ ვეხმარები და აღარ მჭირდები. მაშინ ერთი წინადადება მაქვს, უთხრა ვირმა. მე ქალაქ ბრემენში მივდივარ. ქუჩის მუსიკოსი უნდა გავხდე და თავი ასე ვირჩინო. წამოდი ჩემთან ერთად, ჯგუფი შევქნათ. ძაღლის თვალებში იმედის ნაპერწკალი აინდო. მასაც ხომ მჭირდებოდა ახალი მეგობარი და მიზანი ცხოვრებაში. ისინი მხარდამხარ გაუყნენ გზას. განიხილავდნენ მომავალ გეგმებს და მხიარულად საუბრობდნენ იმაზე, თუ როგორ შეცვლიდნენ თავიანთ ბედს. გზა აღარ ეჩვენებოდათ ისეთი გრძელი, როცა ერთმანეთი ჰყავდათ. მალე ჰორიზონტზე ახალი სოფელი გამოჩნდა. თუმცა იქაური სიმშვიდე ერთმა სევდიანმა სურათმა დაარღვია. სახლის სახურავზე თითქოს მთელი სამყაროს დარდი ზურგით დააქვსო, დაღონებული და ჩაფიქრებული კატა ჩამომჯდარიყო. რა მოქსვლია, ფისო? რატომ ხარ ასეთი მოწყენილი? დაუბერდი, სირბილის ენერგია აღარ მაქვს და არც ჩემი ბასრი კბილები შემრჩა. ძაღლი და ვირიც დაღონებულები ისმენდნენ კატის ისტორიას. თაგვების დევნის ნაცვლად ბუხართან მიყვარს წოლა. სწორედ ამის გამო ჩემმა პატრონმა სახლიდან გამაგდო და დავრჩიასე. მაშინ შენც ჩვენთან ერთად წამოდი. თქვენთან? სად მიდიხართ? ბრემენში ვაპირებთ ჯგუფი შევქნათ და მუსიკოსები გავხდეთ. კატებს მუსიკა ყოველთვის გეხეხებათ. წამოდი და ჩვენთან ერთად იმღერებ. კატას ძალიან მოეწონა იდეა. დათანხმდა და მეგობრებს შეუერთდა. სამივენი გაუდგნენ გზას ერთად. მზე ნელ-ნელა ჰორიზონტისკენ მიიწევდა და ცაზე საღამოს ფერები აირია. სამი მეგობარი დაუღალავად მიაბიჯებდა, სანამ მორიგ სოფელს არ მიადგნენ. უცებ ჰაერი გამაყრუებელმა და სასოწარკვეთილმა ყივილმა გაკვეთა. ვირი მიუახლოვდა და გაოცებული მიაჩერდა ღობეზე შემომჯდარ მამალს, რომელიც ის ეყიოდა, თითქოს ამხნით თავისი ბოლო წუთების შეჩერებას ცდილობდა. უკვე თითქმის შუა დღეა, ბატონო მამალო. ასე გამეტებით რატომ ყივი ხარ? ჰკითხა ვირმა. ხვალ კვირა, ჩემი პატრონის ცოლის სტუმრებს ელოდება და გადაწყვიტეს სუფრაზე მე მიმიტანონ. მერი აქ რატომ გაჩერდები? რატომ არ გარბიხარ? სად წავიდე? დღეს ჩემი სიცოცხლის უკანასკნელი დღეა და სანამ შემიძლია ვიყივლებ. კარგი, ტყვილად ნუხარჯავ ხმას. წავოდი ჩვენთან ერთად ბრემენში. ჩვენ მუსიკალურ ჯგუფს ქმნით და შენნაირი ძლიერი ხმა ნამდვილად გამოგვადგება. მამალმა წარმოიდგინა,
უზარმაზარი სცენა, ათასობით მსმენელი, რომელიც მის ხმას ელოდა. ამ ფიქრმა სახე გაუნათა და შიში იმედმა შეცვალა. ჩამოხტა ლობიდან და ახლა უკვე 4-ვე მეგობარი, როგორც ნამდვილი ჯგუფი, ერთად გაუდგა გზას. ისინი მიდიოდნენ და ოცნებობდნენ, სანამ ცაზე ვარსკვლავები არ აციმციმდნენ. ყველა ღამეს დილა შეცლის, დარც კი გამონათება. ჩვენ ვართ 4 მეგობარი, ერთმანეთის ნათებად. ერთგულებას ვინც არ ასნობს, იმათ გამოეკეცით. ერთი ბედით, ერთი ფიქრით, სიმშვიდეს მოვესწრებით. აღარ ვართ მძიმე ტომბრებს, ვერცვალს დამამადლიან. არავის ველაქუცები, მზე შევკილებ მადლიანს. ქივილს ხეფას, გნავილს ხროხინს, ავაშღერებთ ნოტებად. მეგობრობა ჩაგვეთლება, ამ ცხოვრების მოგებად. გზა შორია, მაგრამ ერთად სიცნელებს გავაქრობთ. თავისუფლების წყურვილით, ერთმანეთსაც გავატბობთ. ტომბრებს ვერცვალს დამამადლიან. არავის ველაქუცები, მზე შევკილებ მადლიანს. მზე შევკილებ მადლიანს. ტყეში შესულებს კი სიბნელემ და იდუმალმა სიჩუმემ შემოუტია, რაც იმას ნიშნავდა, რომ დასასვენებელი ადგილი უნდა ეპოვნათ. მგონი ძალიან დაგვიღამდა, თქვა კატამ. მოდით ღამე ტყეში გავათიოთ და გზა ხვალ განვაგრძოთ, გადაწყვიტეს მეგობრებმა. დაძინებამდე მამალი მაღალ ხეზე აფრინდა. დიდი ხანი ათვალიერა გარემო, შემდეგ რაღაც სინათლეს მოჰკრა თვალი და მეგობრებს ჩამოსძახა. წინ სინათლეს ვხედავ, სადღაც ახლოს სახლი უნდა იყოს. მაშინ ავდგეთ და იქით წავიდეთ, ამ ბნელ ტყეში ძილი მაინც და მაინც არ მეხალისება, თქვა ვირმა. ჰო, იქნებ იქ 1-2 ძვალიან ხორცი ვიპოვო და ამატა ძაღლმა. იქნებ მყუდრო საქათმეც იყოს, თქვა მამალმა. იქნებ ბუხარი ცენტოს და თევზიც გქონდეთ. მეგობრები შეთანხმდნენ და იმ მხარეს წავიდნენ, საიდანაც სინათლე მოდიოდა. ბოლოს ერთ ხის სახლს მიადგნენ. რადგან ვირი ყველაზე მაღალი იყო, ფანჯარასთან მივიდა და შიგნით შეიხედა. რას ხედავ, ძმაო ვირო? რას ხედავ და საუცხოოდ გაშლილ სუფრას. ო, რა კარგია! მაგიდაზე ყოველნაირი საჭმელ სასმელია. უკვე ნერწყვი მომადგა. მოდით, შევიდეთ. მოიცა, არ დამისრულებია. მაგიდასთან 4 შეიარაღებული ყაჩაღიზის, ჭამენ და სვამენ. სიტყვა ყაჩაღის გაგონებაზე ყველას გული დასწყდა. მაინც და მაინც ყაჩაღები უნდა ყოფილიყვნენ, ისე მშია. სხვა გზა არ არის, ისევ ტყეში უნდა დავბრუნდეთ. ნეტავ რამე ხერხი არსებობდეს ამ ყაჩაღების აქედან დასაფრთხობად. სანამ ყაჩაღები ღრეობდნენ და ერთობოდნენ, ვირს ერთი იდეა მოუვიდა. მოიცათ, ერთი კარგი გეგმა მაქვს, ყური დამიგდეთ. კი ნახავთ, ოდესმე 4 მეგობარს კოშკი შეეკრას და ერთმანეთის ზურგზე შემდგარიყვნენ. სწორედ ასე მოიქცნენ მეგობრები და ვირის ნიშანზე ყველამ ერთად სიმღერა მორთო. ვირმა ყროყინი, ძაღლმა ყეფა, კატამ კნავილი და მამალმა ყივილი. ამ საშინელი ხმაურის გაგონებაზე ყაჩაღები შიშისგან ჰაერში შეხდნენ. მეგობრებმა კი ფანჯარაში ამსხვრიეს და დიდი გრუხუნით შიგნით შეცვლიდნენ. გაიქეცით, თავს უშველეთ, მიშველეთ, გაიქეცით, გადარჩით, ყვიროდნენ შეშინებული ყაჩაღები. იარაღიც კი დაავიწყდათ. პანიკაში ჩავარდნილებმა სახლი დატოვეს და ტყისკენ მოკურცხლეს.
ეგონათ ბოროტის სულები დაგვესხნენ თავსო. 4 მეგობარი კი ძალიან ბედნიერი იყო, რომ ამ გეგმამ გაჭრა. მაშინვე მაგიდას მიუსხდნენ და ყაჩაღებისგან დატოვებული გემრიელი კერძების ჭამას შეუდგნენ. ვახშმის შემდეგ, როდესაც კარგად დანაყრდნენ, ყველა შეუდგა თავისთვის მოსახერხებელი და კომფორტული ადგილის ძებნას. სანთლები ჩააქრეს და, რადგანაც ძალიან დაღლილები იყვნენ, მალევე ჩაეძინათ. ამასობაში შუა ღამეც დადგა. ყაჩაღებმა დაინახეს, რომ სახლში შუქი აღარ ენთო. მგონი ვიჩქარეთ, ქოხიდან რომ გამოვიქეცით, თქვა ერთ-ერთმა ყაჩაღმა. მოითათბირეს და ბოლოს ძლივს გადაწყვიტეს, რომ ერთ-ერთი მათგანი გაეშვათ დასაზვერად. ყაჩაღი ჩუმად მიუახლოვდა სახლს. სრული სიჩუმე და სიბნელე იყო. სანთლის გასანთებად ასანს გაჰკრა და უცებ კატა ეძგერა და კლანჭებით სახე დაუკაცრა. იმავე წუთს საიდანღაც ძაღლმაც უგბინა ფეხზე. ამ ხმაურზე გაგვიძებულმა მამალმა კი მთელი ხმით დაიწყო ყივილი. ზუსტად მაშინ, როცა ყაჩაღმა სახლიდან გაქცევა დააპირა, ვირმა უკანა ფეხებით ძლიერი წიხლი უთავაზა. თავზარდაცემული ყაჩაღი თავისიანებთან მიიჭრა. იმ სახლში ერთი კი არა, 4 მონსტრია, ყველანი ერთად დამესხნენ თავს. ყაჩაღები ისე გაიქცნენ, უკან აღარ მოუხედავთ და იმ სახლში დაბრუნება აღარასოდეს გაუბედავთ. ბრემენელ მუსიკოსებს კი ისე მოეწონათ ეს სახლი, რომ ბრემენში წასვლაზე უარი თქვეს. გადაწყვიტეს ერთად ეცხოვრათ ამ მყუდრო სახლში, სადაც მთელ დღეებს სიმღერასა და მუსიკაში გაატარებდნენ. ჩვენ ვართ 4 გარიკული ბედმა რომ შეგვაერთა ხელი ხელთან გული გულთან ნდობა გვაქვს ერთმანეთთან ბრემენს მივემგზავრებოდით მაგრამ გადავიფიქრეთ ერთმანეთი ხომ ვიპოვეთ რას დავეძებ სხვა მიზეზს არც ბრემენი გვჭირდება და აღარც დიდი ქალაქი ჩვენი თითქოს სანაკებო როგორც იქნა სახლი გხურავს და ერთჯერ ქვეშ ვოცნებობთ ჩვენ ყველაზე მდიდრები ვართ სხვა სიმდიდრეს არ ავცნობთ აქ არც დევნა აღარ შიში არც მონობა ბატონო ძმობის თავისუფლებაში სიყვარული თაოსნობს ყველა ქურდი ავაზაკი ჩვენთან დაუძლურდება ერთმანეთის კარგად ყოფნა არასდროს შეგშურდება არც ბრემენი გვჭირდება და აღარც დიდი ქალაქი ჩვენი თითქოს სანაკებო მეგობრობის ამბავი არც ბრემენი გვჭირდება და აღარც დიდი ქალაქი ჩვენი თითქოს სანაკებო მეგობრობის ამბავი არც ბრემენი გვჭირდება და აღარც დიდი ქალაქი ჩვენი თითქოს სანაკებო მეგობრობის ამბავი მართალია, მათ ბრემენამდე ვერ მიაღწიეს, თუმცა იპოვეს იმაზე მეტი ვიდრე ეძებდნენ, ნამდვილი სახლი და ერთგული მეგობრები. ხანდახან ბედნიერება იქ გვხვდება, სადაც საერთოდ არელი. მთავარია გვერდით ისეთი ადამიანები ჰყავდეს, ვინც შენს სიმღერას ახვება. იმედია მოგეწონათ ეს ანიმაცია. გთხოვთ, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი არხი ზღაპრების სამყარო და მოიწონოთ ეს ვიდეო. ამით ძალიან დაგვეხმარებით, რომ უფრო მეტი ანიმაცია შევქმნათ თქვენთვის.